Kronika განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. Მინდა რატომ დაათმობინე მათემოტორსის ხელმძღვანელს კომპანიის მთავარი ოფისი გელა ბარკალაია დღეს ქრონიკასთან ყვება რომ დედაქალაქის მერიამ ფართი იძულებით მას შემდეგ დაათმობინა რაც მარშალ გელოვანის გამზირზე ახალი ხიდის მშენებლობა გადაწყდა. ეკრიტოდებულ დაკიდულ ხიდს მარშალ გელოვანისა და სამტრედიის ქუჩები უნდა დაეკავშირებინა, თუმცა მუნიციპალური განვითარების ფონდის ახალმა ხელმძღვანელობამ პროექტის შეჩერების გადაწყვეტილება მიიღო. ამ თემაზე მერის ქონების მართვის სააგენტოს უფროსმა დღეს გამოძიების კითხვებსაც უპასუხა. Компания Matemotorsis ხელმძღვანელობა სავარაუდოდ მალე მარშალ გელოვანზე მდებარე შენობის დაცლა და ახალ მისამართზე გადასვლა მოუწევს. Კომპანიამ ფართი მერიას მას შემდეგ დაუთმო, რაც ამ ადგილიდან სამტრედიის ქუჩამდე ეგრეთწოდებული დაკიდული ხიდის აშენება გადაწყდა. ხიდის ერთმონაკვეთს სწორედ ოფისზე უნდა გაევლო. Კომპანიის ხელმძღვანელი ყვება, რომ მერიამ ფართი იძულებით დაათმობინა სანაცვლოდ კი აღმაშენებლის ხეივანზე ალტერნატიული ფართი შესთავაზა. Сам თვეში აქ არ უნდა იყოთ. Ძალიან ისეთი აბსურდი რამეა, ხო? Ამის შემდეგ ერთი თვის განმავლობაში იყო მისვლა-მოსვლა, ვერ დავარეგულირეთ საკითხები, არ დავთმეთ რა ერთი სიტყვით, მაგრამ ერთი თვის მერე გვითხრეს კონკრეტულად, რომ იქნება, არ იქნება, მერე მოვხედავთ, ათასნაირი გზები არსებობს. Гела Баркалаиаса და მერიას შორის გაფორმებული ხელშეკრულების გამო მერიის ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი დღეს გამოძიების შეკითხვებს 6 საათის განმავლობაში პასუხობდა. დავით ჭედია აცხადებს, რომ მათემოტორსის ხელმძღვანელმა ფართი საკუთარი სურვილით დათმო. დაკითხვა ჭედია პოლიტიკურ ზეწოლად აფასებს. გამოძიებას სრული ინფორმაცია და ამომწურავი ინფორმაცია მივეცით და შესაბამისად თუ დაჭირდება კიდე კითხვები გამოძიებას მზად ვარ თვითონ ამშრომლო და ყველა კითხვაზე გავცე პასუხი. ეს იყო სრული აბსურდი და სიცრუე გელა ბარკალაიას მხრიდან. Დედაქალაქის მერმა ხიდის მაკეტების ფონზე დღეს მთავრობას მოლაპარაკებისაკენ მოუწოდა და განაცხადა რომ პროექტის შეჩერება სასაცილოა. უგულავა მათემოტორსისა და მერიის შეთანხმებაზე საუბრობს. მასთან შეთანხმებით, მისივე წინადადებით საქართველოს ბანკის იპოთეკაში მყოფი მიწა, რომელიც იყო დიღმის ტრასაზე, ჩვენს მიერ იქნა გამოსყიდული და მან ააშენა იქ ახალი ცენტრი. აი აქედან შეგიძლიათ წავბზანდეთ და ნახოთ. დღეს ეს ადამიანი სრულიად უნამუსოდ, იმიტომ რომ ეს როგორ ჩანს პროკურატურამ შეუჩხიკინა, ითხოვს იმის დატოვებასაც და ამ მიწის დაბრუნებასაც. სიცრუე და გადაბრალება ასე შეაფასეს დედაქალაქის მერის განცხადება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. უწყებაში დღეს სამტრედიის ქუჩის მცხოვრებთა ხელმოწერილი დოკუმენტი წარადგინეს, სადაც წერია, რომ ადგილობრივებს ხიდის აშენება არ სურთ. უგულავას შეთავაზებას დღეს პრემიერ-მინისტრიც გამოეხმაურა. მე არ ვაპირებ უგულავასთან, მე არ ვარ არქიტექტორი. შესაბამისად მე მგონი არც მას არ აქვს ამის პროფესია, ასეთი პროფესია. ეს უნდა სპეციალისტებმა, სპეციალისტებს მიცემ მე საშუალებას, რომ სპეციალისტებმა გადაწყვეტონ ყველა დარგში. თქვენ თბილისის მერიისგან დაახლოებით ერთი თვის წინ მივიღეთ წერილი, ინფორმაცია, სადაც ისინი გვიგზავნიან ხელმოწერებს, მოსახლეობის ხელმოწერებს, დაახლოებით 500-მდე ხელმოწერა სამტრედიის ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობის. ეს ხალხი ამბობს, რომ იქ ხიდის მშენებლობა მათ შეუქმნით ძალიან დიდ პრობლემებს. ადგილობრივი მოსახლეობა ეძახის, რომ ხიდი სიდია კარგია, მაგრამ თუ არ გაფართოვდა სამტრედიის ქუჩა და თუ არ გადაწყდა დღევანდელი პრობლემა და თუ არ მოყვარდა ეკოლოგიური პრობლემა, არანაირი სარგებელი არ აქვს ადგილობრივ მოსახლეობას. მუნიციპალური განვითარების ფონდმა მარშალ გელოვანისა და სამტრედიის ქუჩებს შორის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობაზე უარი მას შემდეგ განაცხადა, რაც მშენებლობით უკმაყოფილო მოქალაქეთა ხელმოწერები მიიღო. პროექტის განხორციელების შემთხვევაში ხიდის აშენებისათვის 80 მილიონი ლარი უნდა დახარჯულიყო. ყოველწლიურად კი ხიდის მოვლისათვის